ნინოს მინდა ვკითხო, როგორც ადამიანს, რომელიც იქ იყო და აი ძალიან რთულ სიტუაციაში იყო. ძალიან გაბრაზებული მედია. ხომ არ არის ის, რაც შეიძლება უნდოდეს ხელისუფლებას იმისთვის, რომ მედია უბრალოდ პოლიტიკურ მოთამაშედ აქციოს და თქვას, რომ აი ესენი ხო ხედავთ, არან მედიის საზღვრებს იქით არიან გასულები და ასე შემდეგ და ამათ რაღა უნდა ველაპარაკოთ, როგორც ჟურნალისტებს, აი მიტინგებს თვითონ ატარებენ, საპროტესტო აქციებს, პოლიტიკურ მოთხოვნებს აყენებენ, თუნდაც ღარიბაშვილის ან გომელაურის გადადგომის და ასე შემდეგ. გიფიქრია თუ არა ამაზე და რა აზრის ხარ? პრინციპში მაგას უკვე ბოლო 9 წელია გიორგი ცდილობენ, მაშინ დაიწყო ეს ბიზნე ივანიშვილმა, როცა მოვიდა ხელისუფლებაში, ხო? მაშინ რუსთავი ორი იყო არხი, რომელიც იყო კრიტიკული და კუნძული და ამბობდა, რომ რუსთავი ორი იყო ნაციონალური მოძრაობის და ამიტომ პარტიული დავალება ჰქონდა, იქ მომუშავე ჰქონდა, იქ მომუშავე ჟურნალისტებს ავასრულებდით. ახლა სამი გაჩნდა ეს კრიტიკული მედია, ხო? ერთისგან სამი გაჩნდა. ხა ეს სამი არხი არის მისთვის პოლიტიზირებული, პოლიტიკური იარაღი, ვიკუთვნილებას აკეთებს სხვადასხვა პარტიის და მუდმივად მიგვითითებენ იმაზე, რომ ჩვენ ვართ პოლიტიკური ინტერესების გამტარებლები. ეს არ არის ახალი ქართული ოცნებისგან, ცდილობს მუდმივად 9 წელია, მაგრამ ჩვენი მოვალეობა ის არის, რომ კითხვები დავსვათ, ხომ? მე არ მინდა არც ის 9 წელი, რასაც მუდმივად გვახსენებენ. მე მაშინ არ მიმუშავია, როდესაც სისხლიან 9 წელს გვიხსენებენ ხოლმე. მაგრამ დღეს რომ გადავხედავ მაშინ რაც ხდებოდა მედიასთან დაკავშირებით, არც იმ 9 წელში არ ვიმუშავებდი, ასე მგონია, მაგრამ არ ვიცი რას ვიზამდი, იმიტომ რომ მაშინ არ მუშაობდი, საერთოდ ამ სფეროში არ ვიყავი. მაგრამ დღეს რასაც აკეთებს ხელისუფლება ჟურნალისტების მიზანმიმართულ შეტევას, ჩვენი მოვალეობაა, რომ პასუხი გავცეთ. არა იმიტომ, რომ ჩვენ ჟურნალისტები ვართ, ჩვენ ამ ქვეყნის მოქალაქეები ვართ და უნდა გვქონდეს სამოქალაქო პოზიცია, რომ არ შეიძლება ხელებს გვიგრეხდნენ, არ შეიძლება პარტიის მიზნებს პოლიციელები და მათ გვერდზე ჟურნალისტებს სცემდნენ. ჩემ შემთხვევაში, მაგალითად 5 ივლისს, ხო, ჩვენ 9 იქ ქაშვეთის ეკლესიის უკან პარკი სავსე იყო პოლიციელებით, ყვითელ ავტობუსებში ისხდნენ, აი უხეშად ვიტყვი, აბირჟავებდნენ და ჩვენი გვერდზე გვეჩხუბებოდნენ. კი რატისნაირად არ ვუცე მივართ, მაგრამ საფრთხე იყო, რომ რატისნაირად ეცემათ ოპერატორი, რომელიც ჩემთან ერთად მუშაობდა, მაგრამ პოლიციიდან მოვიდა ერთი და მე გახდნენ სამნი. ხო, ანუ შენ ძირითად მიტროპოლიტებთან და მთავრების ყოფოსებთან ტრიალებდი და ეხლა იქ მსგავსი რაღაცა, რა თქმა უნდა, კომშკავის კომენტი იყო საბედნიეროდ ჯერჯერობით. თუმცა დღეს მთავრეპისკოპოს თუ მიტროპოლიტ შეიძლება შემეშალოს ანტონს, რომ ვუყურებდი და უსმენდი მისი გაცხარების ხარისხიდან გამომდინარე, მე მგონია, რომ ეს დისტანცია დღითი დღე უფრო მეტად მცირდება. კი, და შეიძლება გამოიხსენოს. ძალიან უხეშად უთხრამა, ხო? ხელი და ხო, ნიშანდობლივია, მე პირად არ მიყურებია, გადასამოწმებელია, მაგრამ მითხრეს, რომ დღეს საღამოს ის alt info-ში იჯდა და იქიდან გადაგებდა. ეს უაღრესად საინტერესო რამე არის. და დანაშაულებდა იქით ჟურნალისტებს.